გვჭირდები უბა. მე და იმ დედას, ვინც გშობა და გაგზარდა. რამდენად უფრო ბედნიერია ის, ვინც ისმენს და ასრულებს კიდეც უფლის სიტყვას. მასწავლე ლოცვა, როგორც იოანე ასწავლიდა თავის მოწაფეებს. ლოცვისას ასე თქვით: მამაო ჩვენო, რომელიც ღრცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენ, მოვიდეს სუფევა შენ, იყოს ნება შენი როგორც ცაში, ისე ქვეყანაზედაც. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ ვალი ჩვენი, როგორც ჩვენ მიუტევებთ ჩვენს მოვალეთ და ნუ შეგვიყვან ჩვენ განსაცდელში, არამედ გვიხსენ პოროტისაგან. დიდი ხნის წინ წინასწარმეტყველები წერდნენ, რომ ღმერთი მესიას გამოგზავნიდა, რათა ცოდვებისგან ეხსნა და შემოერიგებინა ადამიანები. იესოს ცხოვრება გვიჩვენებს, რომ ის ნამდვილად მესია იყო. ესაია წინასწარმეტყველი წერს, რომ ქალწული დაფეხმძიმდება და შობს ძეს. ეს ნამდვილად მოხდა. მარიამის სასწაულებრივი გზით დაფეხმძიმდა და შვა იესო. როგორც საღვთო წერილი ამბობს, ეს სასწაული იმაზე მიუთითებს, რომ ქრისტე არის მესია, რომელსაც ღმერთი თავის ძეს უწოდებს. ქრისტეს მეშვეობით ადამიანებმა ღმერთის ძალა და ბუნება იხილეს. იგი კურნავდა ხალხს, ცოდვებს მიუტევებდა და აღუთქვამდა საუკუნო სიცოცხლეს. ის ჯვარს ეცვა და საკუთარ თავზე აიღო ადამის მოთქმის სასჯელი. ქრისტე აღდგა და დაანახა ადამიანებს, რომ მისი ძლიერება აღემატება სიკვდილის ძალას. იესომ თქვა: მე მაქვს ძალა უფლება ჩემი სიცოცხლის დასადებად და კვლავაც მის მისაღებად. მისი ცხოვრება ისე წარიმართა, როგორც ამას წინასწარმეტყველები უწყებოდნენ. ქრისტე ჭეშმარიტად არის ღვთის სიტყვა. იესოში ღმერთმა თავისი თავი განუცხადა წუთისოფელს. იესომ თქვა: ცადა დედამიწა გადაივლიან, ჩემი სიტყვები კი არ გადაივლიან. დასაწყისში ღმერთმა შექმნა კაცი და ქალი, რათა მათ უფალთან მოზიარეობაში ეცხოვრათ, მაგრამ ისინი არ დაემორჩილნენ მას. საღმრთო წერილი ამბობს, რომ ყველამ შესწოდა, ხოლო ცოდვის საზღაური სიკვდილია. ცოდვილებს ვერ ძალუძთ ღმერთთან მოზიარეობაში ყოფნა. ღმერთმა ვერ ძიმისცა აბრაამს, რათა თავისი ძის ნაცვლად შეეწირა, ხოლო აბრაამის მოდგმას კი ქრისტე მოუვლინა სანაცვლო მსხვერპლად. ამიტომ ვინც ირწმუნებს იესო ქრისტეს, ის თავისუფალი იქნება სასჯელისაგან და დამკვიდრდება ღმერთთან უკუნისამდე. მკვდრეთი დაღდგომის შემდეგ იესო მუთხრა თავის მოწაფეებს: ჩემი სახელით ნაქადაგები უნდა იყოს მონანიებად ცოდვათა მისატევებლად ყველა ხალხში. იესო მათ სული წმიდას დაპირდა, რომელიც ჭეშმარიტებაში შეუძღვებოდა ადამიანებს. როდესაც ცოდვილმა ქალმა მოინანია, იესო მუთხრა მას: მოგეტევა შენი ცოდვები, რადგან მერწმუნე მე. იესო ამბობდა, რომ როცა ადამიანებს ნამდვილად უყვართ ღმერთი, ეს იმაზე მიუთითებს, რომ მათ ეპატია ცოდვები. იესო მოუწოდებდა ადამიანებს, რომ მიყოლოდნენ მას. ავაზაკს, რომელმაც ჯვარზე ირწმუნა ქრისტე, უფალმა აღუთქვა: საღამოსვე ჩემთან იქნები სამოთხეში. მათ ვისაც სურთ, რომ მიყვნენ იესოს, შეუძლიათ ასე ილოცონ:
უფალო ღმერთო, მადლობა რომ შემიყვარე. მე შევწოდე შენს წინაშე და არ დავემორჩილე შენს ცნებებს. გმადლობ რომ გამოგზავნე შენი ძე იესო, რომელიც მოკვდა და აღდგა ჩემ გამო. გმადლობ რომ ის ჩემ გამო ეტანჯა და იტვირთა სასჯელი ჩემი ცოდვისა. მე მინდა რომ მივიღო იგი, როგორც პირადი მხსნელი. მადლობელი ვარ, რომ მომიტევე ცოდვები და გამიხსენი ცათა სასუფევლისაკენ მიმავალი გზა. გთხოვმიწყალობო შენი წმიდა სული, რათა მომანიჭოს ძალა, მიყვარდე მთელი გულით და ვიცხოვრო ისეთი ცხოვრებით, რომელიც განგადიდებს შენ. ამინ. იესო ქრისტეს მორწმუნეები იკრიბებიან ეკლესიაში. ისმენენ მის სიტყვას და მიხვებიან მაცხოვრის მაგალითს. იგი მიუძღვის მათ და ძალას ანიჭებს მის ვიწრო ბილიკზე სასიარულოდ. და ქრისტიანებს ახსოვთ მისი დანაბარები. ღმერთმა მომცა მთელი ძალა უფლება ცაში და მიწაზე. და მე თქვენთანა ვარ წუთისოფლის აღსასრულამდე.